Ok, salut, mai mit, mai var Gheorghe Sarășului, dat cu nu pura duhești test drive. Ne va dă video și tu ai nahat Lotus, ora să vă fi X5 Cup. Rata ugriale, bimita ugriale, vreau am gana și uvrăl, arapeli, arismis, curepi, da si sklimov, ne smagam de să fi gamot, da mi daro, gagi ziaro, hvela, sa solitura. Pena ma gagi cu ideva tu marto ratovar, am gana și da trei să șemu suli marto ratovar, ara operatoro barda mi ți iau vreo dinara să verceai, ti ia da vomiția marto siarului, uvrăl, sa sa gloze gamomișu. Шекнили са саклоес макане ицони храс килограм храс килограмјани мостри со рустови са ерта шо со автодромце залијам су буки арис ок цилиндријани ерти да во здрави тарис Вела моса хоши емзу ја манканас ес арис управот сицот христос брутола катарчани Ценизал идеалური შერწყმა მოსახოვებში შედის როგორც ნამდვილი ბოლიდი, იმიტომ რომ ბოლიდია ჩვეულებრივი. Რაღაც რაღაცები აქვს დაყენებული მანქანას დაემსგავსოს და ქალაქში ლეგალურად გადავაადგილდნენ. ყველაზე მარტივ ენაზე რომ აგიხსნათ, ჩვეულებრივი კარტინგი გამოუჭეს, რომელიც არის ძალიან ჩქარი. Ბევრ ქვეყანაში street legal-ი საერთოდ არ არის, ქალაქში გადაადგილება ესეთი ავტომობილით რა თქმა უნდა არ შეიძლება, მაგრამ აქ ბევრი რაღაც არის არაკარხული. Თუნდაც ეს უსაფრთხოების კარკასი, რომელზეც მე გავაგზავნებ საუბარს, უბრალოდ გაიფიქრებდით, რომ რა თქმა უნდა დადუღული მანქანაც არ შეიძლება ქალაქში გადაადგილება რაღაც რამოდენიმე ქვეყანაში. Ну, მათ შორის ამერიკა, სადაც ყველაზე მკაცრი წესები აქვს. Ეს კარტინგი მისთვისაა გაკეთებული, ადამიანმა შეიძინოს ტრეკზე ჩავიდეს, იგაზაოს, დაბრუნდეს სახლში. დაისვენოს და შეირგოს ის გაზაობა. ავტომობილისტვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მაგარი გასართობი მანქანა. რუსთავში ბოლომდე დავიხარჯეთ, ეხლა უკვე შეგვიძლია ცოტა ენერგიები აღვიდგინოთ. Ასევე კარგი სურნელი დავაყანოთ მანქანაში, აი აქ დავდებ, ცოტა სხვა ერგრილები აქვს ამ მანქანას. სანამ ზივარ ამ მანქანაში ჯობია სალონი გავიაროთ, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამ მანქანიდან გადმოსვლა და ჩაჯდომა. აი განახებთ ახლა. ეს პატარა სივრცე გვაქვს, რომ ამოვიდეთ და მე ჩავეკვეხოთ უკან.
ну намдули болиди ვითა ეს მანქანა აწყობილი. პირველ შეამჩნევდით უსაფრთხოების каркас, ეს ქარხნული არ არის უსაფრთხოების каркаსი, მაგრამ ესეთ მანქანას ჭირდება და ზუსტად დანიშნულებისამებრ იყენებენ ამ მანქანას. რუსთავში ჩადიან, რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე დაგაზავებენ, ის თაიმათაკი იქნება თუ წყულტარბოლა იქნება, რაც საქართველოში ძალიან პოპულარულია და იქ იღებს ხოლმე მონაწილეობას ეს მანქანა. ან უბრალოდ შეიძლება სავარჯიშო ჩახვიდე და ჩადიან კიდეოს და დაგაზავებენ წრეზე, კრუკებს ურტყავენ, ურტყავენ და ურტყავენ. Усартховების каркасის გამო კიდე უფრო პატარაა კაბინა, ანუ იმას გულისხმობ რომ ამ ქედან გადმოსვლა ძალიან რთულია და მე ნახავთ მართლა რომ გადმოვა, გადავიღებ თუ როგორ გადმოდივარ და ჩაჯდომას რა თქმა უნდა რთულია. Саварძელი არის ერთ პოზიციაზე დაფიქსირებული, ზოგადად ეს саварძელი მოძრავს უკან თუ გვინდა გაწევა, მაშინ ბოლტები უნდა მოხსნათ და მე გადავაადგილოთ უკან. ეხა ჩემზე არ არის მორგებული და კიდე უფრო მიჭირს ამ მანქანაში ჩაჯდომა და გადმოსვლა. Da, tundat gazaoba, magram tsota gvaqs imis sashualeba ro ukan gauziot esavarzel da odna uketesat moergo magartat me konkretulat. Aseve cheri ixsneba shegvizlia targat vaktsiot es mankana karbonis cheria, nu am mankanash qualoferi gatulia imaze rom chata iqos, kharkhnulat gatulia qualoferi imaze rom chata iqos, magram korvetivit martivot ese ori berket gadmotsia mesame moxseni da ukve targa egri ar gamodis. Ak aris boltebi dafiksirebuli, tumtsa tumains da mains gvinda ro cheri moxsnat, shegvizlia es boltebi ese moment კანჩებით მოხსნათ და გვექნება ტარგა. რაც შეეხება საავარძელს, მარტო სპორტული საავარძელი იმით არ გამოირჩევა რომ სუბუქია, ეს ქარხნულად, ანუ როდესაც ლოტოს ყიდულობთ, ქარხნულად ომოლოგირებული არის, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ სტანდარტებით შეგვიძლია შეჯიბრებებში მივიღოთ მონაწილეობა, სადაც უკვე ეს ომოლოგაცია საჭიროა და რეგლამენტში წერია თუ ავტომობილს რა უნდა ქონდეს გაკეთებული და როგორ უნდა ქონდეს. ანუ ამ სკამებით დაიშვები ძალიან ბევრ შეჯიბრზე. FIA-ს მიერ არის დამოწმებული, აქა წერია ყველაფერი. ავტომობილის მასა არის 900 კილოგრამი, იმიტომ რომ პატარა არის და კიდე რაღაცეები არის შემსუბუქებული. რაღაცეებში გულისხმობ, რომ ბევრი კომფორტი ამ მანქანას არ აქვს და ის წონა ამოღებულია ზუსტად მაგ კომფორტებიდან, ანუ მოხსნილი აქვს ყველაფერი. თუმცა ქარხნულად ამ მანქანას აქ აქვს ფეჩი და კონდიციონერი. კონდიციონერი ჩვენ შემთხვევაში მოხსნილია, მაგრამ აქ რეალურად ქარხნულად მოყვება. ეს სამი სატრიალებელი ბერკეტი არის ლამაზი სპორტულ რეისინგ ბერკეტები არის კონდიციონერის და ფეჩის. ასევე ეს ღილაკები აქ ხედავთ, სამ პატარა ღილაკი აქვს, ესეა ეს ნათება განათებისთვის არის, ეგ ფარები რო ავანთოთ. გასაღები გვაქვს, რაღაცები გადაკეთებულია, მაგრამ აქ ყველაფერს გიყვებით. გასაღები გვაქვს, რომ აი ესე გავხსნათ ავტომობილი, თუმცა აი ამ ღილაკით იქოქება. ეს ღილაკი ქარხნული არ არის, როგორც ხვდები, არის დაყენებული მერე, იმიტომ რომ მაშინ გასაღები და ეს ღილაკი ერთდროულად არ იქნებოდა. კიდე შეამჩნევდით ამ ორ განსხვავებულ ღილაკს, რომელიც ნებისმიერ ჩვეულებრივ რიგით ავტომობილში არ ხვდებათ ხოლმე და ეს რა არის? ეს არის მასის გამთეში. მასის გამთეში ნიშნავს, რომ ავტომობილში ელექტროობა ითიშება ბოლომდე და მეორე არის ავტომატურად რომ გავააქტიროთ ცეცხლ მაქრი. ანუ რა ხდება ავარიის დროს? პირველი რასაც ვაკეთებთ, ეს არის რომ ელექტროობა უნდა გაითიშოს. ელექტროობის გათიშვას არ გულისხმობ, რომ ეს ზამუკი გადავკეტე და ვсё მანქანა ჩაქრა, ეგ არა, ეგ შეგვიძლია გავაკეთოთ ჩვეულებრივ ავარიაში თუ მოუყევით, მაგრამ ესეთ ავტომობილში, როდესაც აი ამ წვანე ღილაკს ვაჭერთ, ელექტროობა სრულიად ითიშება, აი საერთოდ რა წდება დენის წყარო, ეს ჩაჭრა, ეს მეცხრებლუკი ფეთქდება ეგრე თუ მე რო ეგ გაითიშა მანქანაში დენი არ გვაქვს. ეს იმისთვის არის, რომ სადმე მოკლე ჩართო არ მოხდეს ავტომობილში დაზიანების დროს და ცეცხლი არ გაუშვეს. და მაინც თუ ცეცხლი გაუშვა მანქანას და ვერ გიშველა მასის გათიშვა, მეორე ღილაკ შეგვიძლია დავაჭიროთ. ეს არის ავტომატურად ირთვება ავტომობილში მილებია გაყვანილი, ზოგადად ეგრე არის ხომ. ეხა აქ დატოვებულია მილები თუ არა, არ ვიცი, მაგრამ რეალურად ამას თუ დააჭერ, ცეცხლმაქრი ერთი უნდა მიდიოდეს აუცილებლად ზრავის განყოფილებაში, ჩვენ შემთხვევაში უკან ზრავს უნდა აკროდეს ეს ცეცხლმაქრი და მეორე გამოდის ხოლმე სალონში, არის იქ ზოგი ფეხებთან აყენებს, ზოგი გვერდებში, ზოგი ქვევით და მაგ მომენტში დროს ვიგებთ, რომ ავტომობილიდან რა შეიძლება მალე გადავიდეთ ავარიის დროს. სულ ეს არის ჩვენი ბარი, ბარს ამას ვერ უწოდებდით, მაგრამ რეალურად ბარია. ხელის მუხრუჭი, ბერკეტის სიჩქარების გადასართველი, ასევე ავარიულის ღილაკი, რომელიც ღილაკი არა, ზევით უნდა ამოწია და მერე ერთვება ავარიულ და ერთი პორტიც კი გვაქვს აქ, რამეს ჩავარჭულ და ნებისმიერ გაჯეტს დავტენით. ორი მაჩვენებელი, ერთი არის, რასაც ვეძახით ხოლმე სმესის დაჩიქს, ანუ აქ სადაც ერევა ჰაერი და ბენზინი და გვანახებს თუ როგორაა ჩვენი სმესი დანასტროიკებული, ამ ხო არ გაიქცა, რამე პრობლემა ხო არ აქვს. და მეორე ზეთის წნევა, ზეთის წნევას რა თქმა უნდა სპორტულ ავტომობილში საჭიროა. მთავარი მაჩვენებლების დაფა მინდა განახოთ, ეს არ არის ქარხნული, ეს არის ლინკის
მაჩვენებლების დაფა, სავარაუდოდ კი არა და ეს ავტომობილი ასე ლინგზე დანაასტროიკებული, ანუ ნიშნავს, რომ პროგრამული უზრუნველყოფა აქვს კომპიუტერ ლინგზე, ლინკია ნაკედი, ეს კომპიუტერი მან და არის პროგრამული უზრუნველყოფა ჩაწერილი, ანუ დანასტროიკებული, ასე ვიზახით თქვენ მარტივ ჩვენ ენაზე და თავისივე მაჩვენებლების დაფა აქვს. სადაც უკვე გვაქვს ტახომეტრი, სიჩქარე, სხვადასხვა ნებისმიერი ისინი შეგვიძლია დავაყენოთ მაჩვენებლები, მაგალითად წყლის ტემპერატურა, ზეთის ტემპერატურა და ასე შემდეგ, რომელიც საჭირო არის, ესე ლამაზად დაყენდება და ვიყენებთ უკვე რეისინგ ფორმატში. თავისი კომპიუტერი, თავისი მაჩვენებლების დაფა იდეალურია. ტორპედოს რაც შეეხება, მარტივად შეგვიძლია გადავინაცვლოთ უკვე ტორპედოზე, დიდს ვერაფერს ვერ გეტყვით, დამჩატებული, მინიმალისტური, აი კარბონის ჩატე, აი გვერდებიც კარბონის, ორიგინალური კარბონის და ყველაფერი არის იმისთვის გაკეთებული, იყოს ჩატე და ბევრი რაღაცებით გაზეძგილი არა. ელექტრო ერთადერთი რაც გვაქვს, ეს არის შუშის ამწეები. ამ ღილაკეს უაწყობთ, შუშები იწეს. ერთადერთი ვიზუალურად ლამაზი რო იყოს ცოტა ეს ავტომობილი ალკანტარას, ესეთი პატარა, აი ძალიან პატარა აბიუკა გვაქვს და ნუ კარგია ნორმალური. ეხა ამ შემთხვევაში ალკანტარა იქნებოდა თუ ტყავი, არაფერი არ შეიცვლებოდა, თუმცა რეისინგ მანქანებში აყენებენ ხოლმე ალკანტარას, რომ ანარეკლები არ მოხვდეს თვალში, თვალი არ მოხჭას. აქაც ალკანტარა, კაფ აწერია, კაფ 260 და პატარა ლოტუსის ესეთი ფორმა აქვს მიღებული ამ ძაბს და ნუ რაღაც ვიზუალისტვის არის გაკეთებული. და კიდევ ერთი პატარა დეტალი არის დარჩენილი, რომელიც შემიძლია აღვნიშნო ამ მანქანაში, ამ მანქანას ვინაიდან ბევრი არაფერი არ აქვს და ძალიან მინიმალისტურია, ეგეც მინდა განახოთ. საჭე, საჭეზე ყოველთვის საუბრობთ ხოლმე, აი რა გითხრათ, ამ საჭეს არაფერი არ აქვს, არაფერი არ აქვს, პატარა ზომის არის, შეამჩნევდით. მომო საჭია, აქ აწერია კიდევაც მომო და განსაკუთრებული რა აქვს. სიგნალი არ ეტყობა, პატარა პატარა სიგნალის ლოგოები აქვს, რომელიც კადრში შეიძლება არ ჩანდეს, მაგრამ რეალურად ეს სიგნალი ტრეკისთვის მართლა არ არის. სიგნალი არის ქალაქში, თუ სადღაც გადაადგილდები, იქ შეგიძლია რომ გამოიყენოს სიგნალი. ახლა სიგნალი რომ ავტომობილს არ აქვს, ის street legal-ი, ანუ ქალაქისთვის ვარგისიანი არ არის. ამ შემთხვევაში მანქანა სიგნალი უნდა ქონდეს. კაბინა არის ძალიან პატარა ზომის, უკვე მიხვდებოდით რომ დინარაზე არ ყოს აქ, იმიტომ რომ აი მე თვითონ ძალიან მიჭირს, ანუ მე მიჩვეულია პატარა მანქანას, მაგრამ ჩემთვისაც ძალიან პატარა ეს მანქანა. ეხლა დროა უკვე გადამოვიდე ამოვეფხიკო ამ მანქანიდან და თქვენ მინდა ყურადღებით უყუროთ ამ მოსვლას მანქანიდან. რეალურად სწორი ფორმა არის ხოლმე სპორტული მანქანიდან, ჯერ ტანი გამოდის და მერე ფეხები. ეგრე ხდება ხოლმე, მაგრამ მე მაინც როდესაც ვდებოდი და გამოდიოდი, პირველი ფეხებს ვდევდი ხოლმე, ერთ ფეხს და მერე მეორეს ვაკვეტებდი, მაგრამ სწორი ფორმა მინდა განახოთ ავტომობილიდან ამოსვლის. აი ესე ხდება. აი ესე ხდება. აი ეს არის ყველაზე უმტკივნეულო და სწორი ფორმა, რომ ავტომობილიდან გადმოვეწუწოთ. ავტომობილის ზომაზე და წონაზე ვისაუბრე და მინდა აი ესე შემომხედოთ მე ავტომობილს და ნახოთ თუ რა ზომისაა. მარტო ავტომობილს რო უყურებთ ხოლმე, არის ის შემთხვევები, რომ მანქანას ვერ აღიქვავთ ხოლმე ზომაში, ხა ტელევიზორში რო უყურებთ რაღაც, ან კომპიუტერში, მით უმეტეს ტელეფონში, ავტომობილის ზომას ვერ ხვდებით ხოლმე. ამ შემთხვევაში ხა ჩემთან ერთად თუ არის, უკვე ხვდებით, რომ საკმაოდ პატარაა ეს ავტომობილი. 1958 წელს კოლინ ჩეპმენი იყო ის ფიგურა, ვინც დაარსა და სული ჩაუდგა ლოტუსს და მაგის დამსახურებაა, რომ დღემდე ლოტუსი არსებობს და მოღვაწეობს. ლოტუსმა ძალიან დიდი წული შეიტანა ფორმულა 1-ში, ძალიან აქტიურად მოღვაწეობდა ფორმულა 1-ში. მუშაობენ კუზაოებზე, ასევე ეკოტეკის ზრავი არის ლოტუსის შექმნილი და ეკოტეკის ზრავი ძალიან ბევრ ავტომწარმოებელი იყენებს, ბევრ მანქანაში იდევს ეკოტეკის ზრავები. საქართველოსიც კი ოპელებშიც ვოქსოლები რაც არის და ოპელები ასე ეკოტეკები არის. შევროლეტიც იყენებს ეკოტეკის ძრავებს და თავიდან მაგასაც საფუძველი ჩაუდგა ლოტუსმა. რახან ოპელი უახსენეს ლოტუს ომეგა გემახსოვრებად და გეცოდინებად ავტომოყვარულეს, ეგეც რა თქმა უნდა ლოტუსმა ხელები აფათურა და გამოვიდეთ ეგეთი კარგი სპორტული ლეგენდა ავტომობილი, რომელიც საკმაოდ ძვირიღის დღესაც კი. ჰენესი ვენომ GT არის იგივე ლოტუსი, მაგრამ რაღაცები გადაკეთებული აქვს, იმიტომ რომ ის მანქანა 300 ზალიანი არ არის და ის დაფრინავს და ტოპ სპიდი აქვს, რაღაც სასწაული ბუგას ეჭიდავებოდა ერთ დროს. მაგრამ რა თქმა უნდა არავის არ გამოძლის ბუგასთან ჭიდაობა. ასევე Tesla Roadsteri პირველი, ეგეც იგივე აღებულია და მერე გადაკეთებულია. ანუ ამ კუზოვებს ყიდიან, ყიდიან და მერე თვითონ ვისაც უნდა ვინც, აი ჩვენ მედამ დინარაძემ რო ვიყიდოთ და უხეში ტესლავის მანქანის გამოშვება რო გვინდოდეს, აი უხეში მანქანა, შეგვიძლია ლოტუს მიმართოთ, რაღაცა შასი გამოვართოთ და იმ შასიზე მერე მოვარგოთ ძრავა, მერე მოვარგოთ დაკიდების სისტემა, ყველაფერი გადაცემათო ყოველთვის და გამოვიდეს უკვე უხეში მანქანა. მაგრამ რეალურად საფუძველი, ანუ
ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი, ნაწილი თუ შეიძლება რომ ითქვას, ეს არის შასი, კუზაო, რომელსაც ყიდულობს ლოტუსი. და დღესაც მაგითი არიან დაკავებულები. შეგიძლია მიწერო, ან დაკიდების სისტემა შეიძინო, ან შასი შეიძინო რომელიღაცა მანქანის და მერე შენ უკვე გარედან ფიბერით მოზილო რამე ფორმა მიცე და იყოს უკვე შენი კონკრეტული ავტომობილი. და კიდე მინდა გავიხსენო დელორიანი უკან მომავალში ფილმი, ვისაც ნანახი გაქვთ, იქაც ხელები ნაფათურები აქვს ლოტუსი, იმიტომ რომ იქაც ის შასიც ერთ-ერთი იყო ლოტუსის. გადავიდეთ თავარზე, მერაც მიყვართ ხოლმე, ეს არის დიზაინი, XCG-ის დიზაინი. მით უმეტეს ამ მანქანაზე უკვე როგორც ვახსენე, არა მარტო ინტერიერში, არამედ ექსტერიერზეც არის ხელები ნაფათურები, ქართული ხელები ყველაფერს ეხება ხოლმე და უფრო აგრესიული და ბრუტალურია. პირველს რასაც შეამჩნევდით, სხვადასხვა დისკები აყენია სხვადასხვა საბურავებით. არაუსას ეს სპორტული სტილია, ესე კი აპირებენ პატრონს ველაპარაკეთ, ვინც ავტომობილი მოგვიყანა და მერე ერთ ლამაზ დისკებს შეურჩევთო. ქარხნული არც ერთი არ არის ამ შემთხვევაში. მოდი ცხვირი დავიწყოთ, ჩატე ცხვირი, სადაც ძრავი არ დევს, ძრავი დევს უკანა მხარეს, მიდენჯინია ეს მანქანა, უზარმაზარი ტუჩი, კარბონის ტუჩი, კარბონში ამოწობილი არა, კარბონის ტუჩი აყენია, გრილები, რომელიც ჭირდება ამ ავტომობილს და ჰაერ საიდანაც იღებს და გამოდის, აქ აყენია კულერები და რადიატორები. ჩანს, თავისი ინტერიერიცაც, ეგეც ჩანს. რუხ ფერს უხდება ეს ყვითელი ზოლები, ყვითელი წარწერები და შერწყმა ვიზუალის ძალიან ლამაზია და მომწონს. ეს ფარები ვერ აგერევა სხვა მანქანაში, იმიტომ ეს არის ლოტუსის დამახასიათებელი ფარები და ძალიან უხდება. Ну, ეს ცხვირი არის ლოტუსის, სხვა მანქანაში ვერ აგერევა. წარწერას ხედავთ Paskunji.com, ეს ისეთი წარწერა და ისეთი სახელწოდებაა, რომ აქ უნდა გადახვიდეთ და ნახოთ Paskunji.com-ზე. ავტომობილი ამ კომპანიამ მოგცა, უგმესი მადლობა რომ გვათხოვეთ, იმიტომ რომ მე კონკრეტულად მე და პირადად მე მაინტერესებს და არ აზროს ლოტუსით, არც მიგაზავია და არ მიტარებია. დღეს უკვე მივიღე გამოცდილება და ძალიან სასიამოვნო გამოცდილებაა. ყოველ შემთხვევაში ჩემთვის, ვისაც სპორტული ავტომობილები მოწონს. Sabuxire Trekze რო კეთილები ეგრე ვერ უარეზებო, ესა რეისინგ ვერსია და პირდაპირ გაუყრი ეს კაუჩს და წაათრევ, გაათრევ გარეთ. საქარემინა შეცვლილია, ამ შემთხვევაში აყენია პლასტმასის 2.25 ხოლმე ჩვენ. ესეთ სპორტულ ავტომობილს ზოგადად ესეთი შუშები აყენია ხოლმე, საქარემინაც კარგი, არ იფშხუნება, ყელს არ გამოჭრის და დაზიანების შემთხვევაშიც მაინც კარგად ხედავ. და რა თქმა უნდა, ჩატია. პირველი ეგ არის, რომ ჩატე უნდა იყოს. მე ზევიდან ხედავ, სახურავზე აყენია უზარმაზარი ჰაერის ამღები, ათენ ჰაერი შედის და ბულოს უკავშირდება ძრავის განყოფილებას და იქ უბერავს ძრავისკენ, მაგას რო ავხდით განახეთ. ეს ორი ესეთი ალუმინის ფორმის, რკინის ფორმის მრგვალი დიზაინი, უბრალოდ დიზაინი არ არის, ესეც ფუნქციონალურია და ინტერიერში რო განახეთ მასის გამთიში და ცეცხლმაქრი, აქაც იგივე არის, თუ ავტომობილი ისეთ მდგომარეობაშია ავარიის შემთხვევის დროს, აქ მოვარდება ხოლმე მაშველები, ვინც არიან. ეს ოფიცერი არის, მაშველი ვის ჭირდება საშველი? შენი მოედი დედა. და აქ არის ორი გადასატრიალებელი, ერთი იგივე საკეთის ოღონდ გარედან, თუ მაგალითად შეუძლოთ არის მსღოლი და შეგვიძლია გარენა გავთიშოთ მასა და ჩავრთოთ ცეცხლმაქრი. გავააქტიუროთ ან კარიცა იქედან იღება ეს ლივაკით, შეგვიძლია ეს პატარა კარი გავაღოთ. და გვერდზე კიდევ ერთი ჰაერის ამღები, ესეთი გრილი გვაქვს, რომელიც რა თქმა უნდა უკავშირდება უკანა მხარეს. პატარა კუზაობის მუღამი კიდე ის არის, რომ დისკი არ უნდა დააყენო უზარმაზარი. ანუ დისკზე შეიძლება წონის ეკონომია გააკეთო, საბურავო ბევრად პატარა ხარ, 17-იანები აყენია საბურავოს, ბევრად ნაკლებს იწონის და რა თქმა უნდა თვითონ დისკიც 17-იანი ბევრად ნაკლებს იწონის ვიდრე 19-იანი და 20-იანი. აი დღესდღეობით რო გამოდის მანქანები უზარმაზარი, აი რო იზრდება და იზრდება კუზაობები, აი BMW-ზე გადავდით ხოლმე მაგაზე, მესამე სერია იმ ხელალ გახდა, რომ ძველი მეხუთე სერიები ფაქტიურად ძალიან პატარა არის უკვე BMW-ს მესამე სერიასთან. პირველი სერია და მეორე სერია, ძველი მესამე და მეხუთე სერია გამოვიდა უკვე დღევანდელი გამოსახიდან რომ შევხედოთ. უზარმაზარი კარბონის სპოილერი, რომელიც გვერდებიდან რეგულირდება, რეგულირება იმას ნიშნავს, რომ რა ზომაზეც აყენებ, დაწოლა მეტი აქვს ველი ამ სპოილერს. გააჩნია როგორ გინდა. და უკანა ფარები მრგვალი, ეს აუცილებლად უნდა თქვა, სტოპერს რასაც ვეძახით, მაგრამ მოდი ისე ფარები ვთქვათ. მრგვალი ლოტუსის, რომელიც ასევე ვერ შეგეშლება სხვა მანქანაში. ბევრ სპორტულ მანქანას, აი როგორც GTR-ებს უკან დატოვებული ეს მრგვალი ფარები, კოროეცაც ჰქონდა ერთ დროს, მაგრამ ბოლო პერიოდში აურიეს და ბრტყელი ფარები დააყენეს. ამ შემთხვევაში ლოტუსს ისევ ესეთი ფარები აქვს. ეს ავტომობილია კონკრეტულად 2010 წელს გამოშვებული, არ მახსოვს გითხარით თუ არა და აი ესეთი ლამაზი მანქანები ყავდა ლოტუს 2010 წელს. ასევე Pretty Woman-ი, ვისაც ნანახი გაქვთ, 90-იანი შვილები ვინც ხართ, იქ რიჩარდ გირი რო ვერცხლისფერი მანქანით მოდის, ყველას რო ლამბო გონია და დღემდე მე ლამბო მეგონა, აღმოჩნდა რომ ლოტუსია და ეგეც იცოდეს, რომ ლოტუსი ეგეთ ლამაზ მანქანებს უშვებდა, ესეთი ლამაზი კუზაობები და დახვეწილი კუზაობები ჰქონდა. და არ შემიძლია არ აღვნიშნო უკანა დიფუზორი, რომელიც ბეტმენივით გამოიყურება.
ესეც რა თქმა უნდა ფუნქციონალურია, ეხმარება აეროდინამიკას და აქ კიდე გრილები გვაქვს, აი ნაუმარი ვიზუალი აქვს ამანქანას, ძალიან აი ტრეკის მანქანას უნდა ეტყობოდეს ნაკაწრები, ნაკენჭარი და ეს გასმულ გამოსმულები ძალიან მაგარია. და რა თქმა უნდა ძრავის განყოფილება, რომელსაც ცოტახანი კიდევ არაოხდი, იმიტომ რომ ჩვენ ტრეკზე როდესაც ვიყავით, გავზომეთ 412-ზე ეს ავტომობილი, მოასწარით გაზომვა, რატომ მინდა ეგ სიტყვები ჩავამატო აქ, იმიტომ რომ ერთი გარბენის შემდეგ უკვე ცეპლენიამ დაიწყო ბუქსაობა და ეგ არის ძალიან ცუდი. ვერ გავზომეთ 2-ჯერ, 3-ჯერ და 4-ჯერ არ მოგვეცა შანსი იმისი, რომ დაგვესტარტა ეს ავტომობილი. თუმცა ერთი მაინც მოვასწარით და მაგ შედეგებს განახლეთ. რაგის მონაცემები შენახული მაქვს 0-დან 3-მდე აუჩქარდით 4.86 წამში და რა თქმა უნდა 402 მეტრი გავიარეთ 12.85-ში, რა ძალიან მაგარი შედეგია თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ ცეპლენიამ ეგრევე აურია და შანსი არ ქონდა, რომ რამოდენიმეჯერ გაგვეტეს და ეს ავტომობილი. ეს იყო პირველი გარბენი და პირველი გარბენის მონაცემები შევინახე, რომ მაინც თქვენთვის მეთქვა. 4 წამი უწერია 0-დან 3-მდე და დარწმუნებული ვარ, კარგ პირობებში გულისხმობ, რომ ტექნიკურად ბოლომდე გამართული იყოს ეს მანქანა, 4 წამში ავჩქარდებოდით. თან ძალიან მარტივი სისტემა აქვს ლანჩ კონტროლის, მინდა განახოთ ღილაკი. აი ესეთი პატარა ბერკეტია, რომელიც მარტო მარჯვნივ და მარცხნივ ტრიავს, აი უმარტივესია. მაგითი ვასწორებთ ბრუნებს, ჩვენთვის სასურველი ბრუნი უნდა შევარჩიოთ, მაგალითად 3000 ბრუნი. 3000 ბრუნზე ვაყენებთ მაგას და გაზის პედალ ბოლომდე რო გავთხრით 3000 აღარ ცდება და უკვე ხვდები, თუ როგორი საბურავი გიყენია, როგორი საპლენია გავს, მაგის მიხედვით საფარი როგორია, როგორი მოჭიდება აქვს და მაგითი დაარეგულირე ბრუნებს, შეიძლება მარტივად დაალანჩო ეს ავტომობილი. ჩვენ სამწუხაროდ არ გქონდა ბევრი საშუალება, რომ ბევრჯერ დაგველანჩა, ვინაიდან ცეპლენია მართლა გაფუჭდა, თორე ჩვენ გვინდოდა რომ GTS-თან დაგვეყენებინა ეს მანქანა, იმიტომ რომ მონაცემებით ერთმანეთთან ძალიან ახლოს არიან და საინტერესო დაძაბული ორთაბრძოლა შედგებოდა. თუმცა ვერ შედგა. მაგრამ არ გამოურიცხავთ, როდესაც ეს ავტომობილი ბოლომდე გამართება, სხვა მომდევნო ვიდეოში ერთხელ დაუყენოთ ჩვენ GTS. როგორც ხედავთ, გამზადებული დაგახვედრეთ უკვე კაპოტ საბარგული ახტილი, სადაც დევს 1.8 ლიტრის 4 ცილინდრიანი ძრავა სუპერჩარჯერით, რომელიც არის კომპრესორი, რა თქმა უნდა, და კარგი კომპრესორის ხმაც მოაქვს უკნიდან. ამაზე არ არის დახჩობილი, აი არ ახჩობენ როგორც Mercedes-ებშია და ეს კომპრესორის ხმაც დაყვება, რაც ძალიან კარგია. 6 ჩქარიანი მექანიკური გადაცემათა კოლოფი გვაქვს, რომელიც კარგად მუშაობს და იმ ემოციებს კარგად გაწვდის, როდესაც შენ მართავ ავტომობილს და ეჯაჯგურები ამ სპორტულ მანქანას, ეგეც ძალიან კარგია. უკანა წამყვანი ბლოკირებული ხიდით, რომელსაც არ აქვს არანაირი ტრეკშენი და არაფერი, უბრალოდ შენ ძრავი მექანიკური გადაცემათა კოლოფი, ბლოკირებული ხიდი უკანა წამყვანი და აი ეგრე დაგაზავ ტრეკზე, რაც არ ამქვეყნეურ შეგრძნებებს განიჭებს. ეგ ძალიან მოწონს სპორტულ მანქანებში, რომ აი ორმაგა ჩაჯმული ზიხარო რაღაცა არ დაიმტრე და რამეს არ მიეშგვინტო. მოდი ახლა ძრავის მონაცემებს ვახსენოთ. 260 ცხენის ძალა აქვს ქარხნულად და 235 ნიუტონმეტრი. ეს არის საკმაოდ კარგი ციფრები 900 კილოს თუ ავიღეთ ამ მანქანას. მაგრამ უკვე განახეთ, რომ ლინგზია ეს კომპიუტერი დანასტროიკებული, ლინკით არის გამართული ეს ყველაფერი, პროგრამული უზრუნველყოფა ამ მანქანის და რა თქმა უნდა, იქ ცოტა ქართული ცხენების მიაყარე. 300 ცხენის ძალა აქვს დაახლოებით ამ მანქანას. 900 კილოზე 300 ცხენის ძალა, ეს იგივეა ჩვენ M6-ზე, მაგალითად 600 ცხენი რო ქონდა, 640 ცხენი რო ქონდა. ძალიან ახლოსაა ეს ყველაფერი ერთმანეთთან და ზუსტად მაქედან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ ეს მანქანა GTS-თან დაგვეყენებინა. ნუ არ მოგვეცა საშუალება რას ვიზავთ, ეგეც რაღაცა წინასა ვერ განსაზღვრავთ, იმიტომ რომ ეს ნამდვილი ბოლიდია და არ არის ჩვეულებრივი მანქანა, რომელსაც ყოველდღე დათესლავ ქალაქში და არაფერი ვარ გიფუჭდება. ვინაიდან დასაწყისში მე ვითომ ისტორიაზე დავიწყე საუბარი, თუმცა რამოდენიმე ფაქტი გავიხსენე ლოტუსი, სადაც მონაწილეობდა. ბევრი იმიტომ არ მივაპარაკი ამ ისტორიაზე, რომ ეგენი მე ზოგადად არ მევასება ხოლმე, მთელი დღე რო ზიან ხოლმე ტიპები და უყურებე, რომ უნდათ გაიგოთ კომპანიაში ვინ ვისი ცოლი, ვისთან დაძრებოდა და დირექტორი ვის უთ**ა იქ ვიღაცა საყვარელს და ვის რა ყავდა და ასე შემდეგ. მე მაქსიმუმ ფილმს თუ გადაიღებე, როგორც ფორდი ფერარის წინააღმდეგ იყო, ეგე ჩავჯდები უყურებ და ვისი ამბობ, მაგრამ აი დღედაღამე რო ზიან და აი მაგეს კითხულობენ ხოლმე, ეგ ჩემი სტილი არ არის, უბრალოდ მეზარება მაგის კითხვა და მირჩევნია ის პროდუქტი, რომელსაც უშვებენ და გვთავაზობენ, ის გადავიღო იმისგან მივიღო სიამოვნება და ის შევისწავლო, ვიდრე
ეს ისტორია და როგორ უჭირდა ამ კოლინას და როგორ დაიწყო ეს ფულის შეგროვება და კომპანიის დაარსება და ეხო დარბოდა და თავის მაკაცმა უღალატა და ეხა რაღაცა მამა მოუკდა მერე და რაღაცები რო წერია. ეგეთი რაღაცები ვისაც გევასება გუგლში ჩაწერეთ და ყველა ავტომობილზე არის ნებისმიერი ინფორმაცია. ეს კიდე ერთხელ რატო ვახსენე? კიდევ ერთი ფაქტი მინდა გავიხსენო ამ ზრავთან დაკავშირებით. ჰქონდა პერიოდი ლოტუსი ისეთი, რომ ტოიოტასთან დაიწყო თანამშრომლობა. ანუ ინფორმაციას სვლიდნენ ერთმანეთს, რაში ძლიერები იყვნენ, ეხმარებოდნენ და ანუ ამ ინფორმაციის გასვლით ზუსტად ლოტუსში აღმოჩნდა ეს 1.8 ლიტრის მოცულობის ზრავა. ეს არის ტოიოტასი, ტოიოტა სელიკას ზრავა, რომელსაც იყენებს ლოტუსი. იდეალურად არის გამართული, სუპერჩარჯერი აქვს ზევიდან კომპრესორი გადარტყმული, სასიამოვნო ხმა, კარგი ცხენები აქვს და ამ მანქანას ატყვიათ ხდის. მივდივართ, მივიწევთ დასასრულისკენ, გული მწყდება, იმიტომ რომ არ მიყვარს ხოლმე ესეთ მანქანას, რომ მინდა დიდხანს ვიარო ხოლმე და ვიგაზავო. მაგრამ მაინც მოდი რაღაც ვერდიქტი დავდოთ, კონკლუჟენისკენ მივიდეთ. ეს მანქანა ვისთვისაა, როგორია და საერთოდ რისთვის არის? ბევრს უყვარს ხოლმე იმის თქმა, რომ აი ვიყიდი მანქანას, მიმოძრავე და ტრეგზეც ჩავალ. არა, ამ შემთხვევაში პირიქით არის. ტრეგზე ივლი, იგაზავებ და ქალაქშიც წახვალ, ან სახლამდე, ფარეხამდე მიიყვან. ევაკუატორი როარ დაგჭირდეს. ეგე საკითხავე შეიძლება დაგჭირდეს. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ეს მანქანა იმდენად სპორტულია, რომ ქალაქში ამით სიარული ძალიან რთულია და დისკომფორტია. ჩვენ რო გვიყვარს ხოლმე იქას იმასაც ვიზავ, იქ ნაშებს გაავლი, იქ რესტორანში მივალი, ბებიაჩემ სადღაც წავიყვან დასასვენებლად. ასე ეგრე არ გამოდის ამ მანქანით. Ну ძალიან ეფექტური როა, ალბათ მიხვდებოდი. აქ სანამ ჩამოვედით, მთელი ცხეთა მოხვდებოდა და ბავშვები და ხელებს გვიქნევდა და ძალიან გაუსწორდა და მე რო ბავშვი ყოფილიყავდა, ეს მანქანა მე ნახა, ალბათ პრეზიდენტი გამოვიდოდი დღეს, მაგრამ ჩემ დროს ესეთი ლოტუსები ქალაქში არ დარბოდა. ეს მანქანა ძალიან სპეციფიური არის, ანუ ოჯახისთვის, რაღაც სახლისთვის და საქმეებისთვის, აი პირადი საქმეების ეს არ გამოგადგებათ. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ეს მანქანა ოჯახში ისეთივე სასურველია, როგორც ბოზი რძალი. ანუ რომ მიდიხა, აი ფულიო შეგიგროვეს, რაღაც აი რო შრომობ, რო წვალობ, რო მუშაობ და იქ სახლიდანაც რომ მოგცემენ, რაღაც გამუთაკას რომ მოხდიან, თავზე ფულს რომ მოგცემენ და წადიშვილ მანქანა იყიდე, რო გეუბნებიან და აი ეს რომ მიყავს სახლში, აი ყველა რო ჭკუიდან შეიშლებ, ანუ არავის არ ესმის, ამ მანქანას ვერ გაუგებს ავტომოყვარულის გარდა ვერავის. ალბათ ყველაფერი კარგად გადმოვეცი ჩემი ემოციები, მართლა კარგი გამოცდილება იყო ეს ამ მანქანის გადაღება. არ მიტარებია ლოტუსი, არ მიგაზავია ლოტუსის, მაგრამ დღეს მივიღე ეს სიამოვნება. სამწუხარო დასასრულისკენ მივდივართ, მაგრამ მე მინდა შეგახსენოთ ერთი კარგი ინფორმაცია. ჩვენ ვათამაშებთ 2 iPhone-ს და 2 ყურსას, მე თავარია შეიძინოთ ორბიტი და მიიღოთ გათამაშებაში მონაწილეობა. ლინკი ამონათება, ვიდეო ამონათება, რომ მიხვდეთ რომელ ვიდეოზე უნდა დააკომენტაროთ და სულ რაღაც 1 ორბიტით შეიძლება გახდეთ iPhone-ის მფლობელი ან ურსასმენის. ამიტომ გადადით, იყიდეთ ორბიტები, დააკომენტარეთ, არხის გამოიწერეთ და გელოდებათ გათამაშება ამ თვის ბოლოს. მე ვარ გიორგი სარიშვილი, ეს იყო უხეში ტესტ დრაივი Lotus Exige. დროებით უნდა დავემშვიდობოთ, მაგრამ არ გამოურიცხავ, რომ უხეში ტესტ დრაივის ერთ-ერთ ვიდეოში კიდე მოხვდეს ეს მანქანა. დროებით. იმერა ზუს ვაპარაკობ 1700 დუბლია. სანამ ზივა არ არდა ეს კაი ზომა გოგოსთვის, მაგრამ ავტომობილისთვის არ არის კარგი ზომა. უნდა იყოს ცოტა დიდიო, ჩაეტიო მარტივად. ვინც მიხვდა, მიხვდა, ჩავიმორიყო. ბიჭო, შევინახა. კიდე ტოსლა ტოსა. უჰ, ერთ ამუსუმ ქვაზე. Pretty Woman-ში სლამბო თურმე ლოტოსი ყოფილა. რიჩარდ გერი გვაქვს. კი. არი კაც, კაციო, გადავიდე.